ძველი საიდუმლო. დედები არასდროს ტოვებენ შვილებს. ხომ იცი, დედის გული ვერ გაუძლებს, როცა მისი შვილი ტირის. როცა ჩემს ქალიშვილს რამდენიმე საათით ვშორდები, მოსვენებას ვკარგავ დედა. შენ ეს როგორ შეძელი? თუ მართლა მიმატოვე, მე და ჩემი და-ძმა ყოველგვარი შებრალების გარეშე უყოყმანოდ დაგვტოვე. გთხოვთ, რაც შეიძლება სწრაფად გაგზავნეთ. ყველაფერი აქ თავდება. ჯანდაბა. გისმენ. ღმერთო. კარგი. დაუყოვნებლივ ჩანიშნე მათთან შეხვედრა. პირობებზე გავესაუბროთ. უმთას უთხარი, რომ როცა მოვალ ანგარიში ჩემ მაგიდაზე უნდა დამხვდეს. საქმე შეუდექი. მიდი. ეს ფული. ჩინარი. გამოდის, რომ ჩინარი არ წასულა. თუ ასეა სად არის? ნუ თუ ღმერთო ჩემო. გისმენთ? გამარჯობა, წერილი ინებეთ. ხელი აქ მოაწერეთ. წარმატებულ დღეს გისურვებთ. მადლობთ. ღმერთო, ვისგან არის? ჩემო ძვირფასო. დედა. ჩემო სეჰერ. შეიძლება ძალიან გაბრაზდე. შეიძლება არასდროს მაპატიო, რომ დამშვიდობების გარეშე წავედი, მაგრამ დამიჯერე, ასე იყო საჭირო. შენთან გამოსამშვიდობებლად რომ მოვსულიყავი, წასვლის განბედაობას ვეღარ მოვიკრებდი. 20 წელი ველოდით ჩემს შვილებთან შეხვედრას. მეგონა, რომ ჩვენი ყველა უბედურება დამთავრდებოდა, როცა შეგხვდებოდით, მაგრამ ახლა მივხვდი შვილო, რომ ეს მხოლოდ ილუზია იყო. რაც არ უნდა გავაკეთო, დედა ასიე ბედნიერების საშუალებას არ მოგცემს. ჩემს თავს არ დავდობ, მაგრამ თქვენი ცხოვრების ჯოჯოხეთად ქცევას ვერ დავუშვებ.
ხო, ნუ გაბრაზდები ჩემზე. არ მიმიტოვები ხარ სეჰერ. ჩემი გონება და გული შენთან იქნება იქამდე სანამ უფალი თავისით არ წამიყვანს. შვილო, შვილო, კარგად ხარ? მერთო დამეხმარე. აჰმედ, შვილო, მოდი. ბებია, რა ხდება? ეს კალი ვინ არის? ხელი მოკიდე. დამეხმარე მანქანამდე მივიყვანო. ბებია, პრობლემებს ნუ შევიქმნით. რა ვქნათ? ქალი აქ დავტოვოთ რომ მოკვდეს? ასე ნუ მიყურებ. ხელი მოკიდე. ფრთხილად, ხარზე ჭრილობა აქვს. ბებია, არც კი ვიცით ვინ არის. ასე როგორ შეიძლება? ეს ჩვენი ვალია შვილო. გასაჭირში მყოფ ადამიანს ვერ მივატოვებთ. ხელი მოკიდე. მივდივარ, მაგრამ გული თქვენთან მრჩება. 20 წელი თქვენს მონატრებას ვოძლებდი. ახლა ისევ მომიწევს უთქვანოთ ყოფნას შევეგუო. არ დაგემშვიდობე, რადგან შენს ნაღვლიან და იმედგაცრუებულ გამოხედვას ვერ გავუძლებდი. თრემლები გულში ჩავიკალი შვილო. უფლება არ მაქვს სიმშვიდე დაგირღვიო. თავარია თქვენ იყოთ ბედნიერები. მეტი არაფერი მინდა. შენც დედა ხარ. ერთ დღეს აუცილებლად გამიგებ. ბრაზი გადაგივლის და მიხვდები ასე რატომ მოვიქეცი. მე არ მიმიტოვები ხართ სეჰერ. იმიტომ წავედი რომ ბედნიერები იყოთ. თურგუთ? სამსახურში არ წასულ ხარ ძვირფასო? ეს რა ფულია ზუჰალ? აჰმედ შვილო, გაიქეცი, ცივი წყალი მოიტანე. ამ ქალის სახლში მოყვანას არ ვაპირებდით, ბებია. ბებია იმინეს იმდენჯერ ვუთხარი სახლში ნუ წავიყვანთ მეთქი. მაგრამ არ დამიჯერა. გაჩუმდი და რაც გითხარი ის გააკეთე. წყალში ცოტა ძმარი ჩაასხი, მიდი შვილო. მერთო დაეხმარი ამ საბრალო ქალს. მოწყალე თვალით გადმოხედე. ეს ფული აქ საიდან გაჩნდა? ჩემს მოთმინებას ნუწდი. ძვირფასო, ნუ ყვირი, ყველა გაიგონებს. მიპასუხე მეთქი. ეს ფული აქ საიდან გაჩნდა? ჩინარმა მოიტანა არა? ჩინარი მოვიდა და ფული უკან დააბრუნა არა? თურგუთ, კლავი მეტკინა გამიშვი. ესე იგი არ წასულა. არ წასულა. ახლა სად არის? რა გაუკეთე ჩინარს? იმ ქალს რა უკენი? მე მისთვის არაფერი დამიშავებია თურგუთ. დედა ასიმ. ნოთო. ხმერთო ჭკუიდან გადავალ. როგორ დავიჯერე რომ ჩინარი წავიდა? რა უკენით იმ ქალს? რა უკენით მეთქი? ჭრილობის გამო სიცხე მაუწია. გონი ჭრილობა ტყუისგან აქვს მიყენებული.
ამ ქალს ესროლეს ბებია. ვინ იცის რა დააშავა? იქნებ ქურდია ან თაღლითი. სახლში რატომ წამოვიყვანეთ? აბა რა უნდა გვექნა? გაჭირვებულ ადამიანს ზურგს ხომ არ ვაქცევდით. ექიმთან სანამ მივიყვანდით გზაში დაიღუპებოდა. უბრალოდ უნდა დავეხმაროთ. თუნდაც რამე დაეშავებინოს, ჩვენ რა შუაში ვართ. სოდომის კისერზე იქნება. მადლობა ღმერთს, გამჭოლი ჭრილობა აქვს. დედა, ძმა თურგუთი არის აუზმებს? სამსახურში ჯერ არ წასულა. ბავშვი ხომ არ არის? თუ მოუნდება მოვა, შენ არ ჩაერიო. დედა. რა ჩაიდინე? ფიდან, ჯანან, მარტო დაგტოვეთ. ეს რა არის დედა? ფული რომელიც ჩინარს მივეცი ჩვენ სახლში რასაკეთებს? ჩინარი სად არის დედა? რა უქენი იმ ქალს? ის ქალი ჩემგან მოკლასაც იმსახურებდა. მაგრამ ეს არ ჩამიდენია. დედა, გაჩუმდი. ჩემი დაკითხვის უფლება ვინ მოგცა? დედა ჩინარი სად არის? რა მნიშვნელობა აქვს? ჯანდაბაშიც წასულა. შენთვის ანგარიშის ჩაბარებას არ ვაპირებ. შენი ადგილი უნდა იცოდე. დედა მოიცადე. გაჩერდი თურგუთ დამშვიდდი. ღვთისგულისათვის მომისმინე. გაჩერდი. კარგი. გეტყვი რაც მოხდა. ჩინარი აქ იყო. ფულის აღებაზე უარი განაცხადა და წავიდა. დედამ არ ვიცი რა უთხრა, მაგრამ დაითანხმა, რომ ჩვენი ცხოვრებიდან გამქრალიყო. ჩინარი გერმანიაში წავიდა თურგუთ. თუ ჩემი არ გჯერა, შეგიძლია გადაამოწმო. ფულის აღებაზე უარი თქვა, მაგრამ აქედან წასვლა ნამდვილად გადაწყვიტა. როგორ ხარ ბებია? რა გჭირს? არაფერი. ყველამ თავის საქმეს მიხედავს. ღმერთო ჩემო, ასეთი რა უთხარი? ღმერთო. გულწრფელად გეუბნები. მართლა არ ვიცი რა უთხრა და როგორ დაიყოლია, მაგრამ ჩინარმა ჩუმად წასვლა გადაწყვიტა. ჩვენც ხომ ეს გვინდოდა? იტყუებით, ისევ ცრუობთ. თუ ჩინარმა თანხა დააბრუნა, ესე იგი ჩვენი შეთავაზება არ მიიღო. ვინ იცის როგორ მოეკეცით და საწყალკალს რა ბედი ეწია? რა უნდა გვექნა თურგუთ? რა გგონია, რა ჩავიდინეთ? მითხარი. გონი ჯერ ვერ იაზრებ, რასაც ამბობ. რა მოხდა? ამჯერად რაზე ვერ თანხდებით? არაფერზე შვილა. აბა რატომ გამათობდით? დედა, მამას რა სჭირს? დედა მისე კამათა. რატომ? რა შენი საქმეა ქუდრეთ? დედა შვილს შორის ზოგჯერ უთანხმოებაც ხდება. სჯობს სკოლაში წახვიდე და შენ საქმეს მიხედო. ახლავე წადი. კარგი, ჩათვალე, არაფერი მიკითხავს. როგორც ჩანს, სიცხე არ დაუვარდა. ჩემი წასვლის დროა. შვილო, ყინული მოიტანა. ამ ხალს ვერ გამოაჯამრთელებ, ტყუილად წვალობ. მის დასახმარებლად ყველაფერს გავაკეთებ, რაც ჩემზეა დამოკიდებული. რატომ, დედა, რატომ? თუ ისევ უნდა მიგეტოვებინე ჩემს ცხოვრებაში, რატომ დაბრუნდი? ახლა როგორ უნდა ვიცხოვრო? დედა, რატომ ტირე? არაფერია შვილო. თუ მიზეზი არ გაქვს, მაშინ რატომ ტირი? რამე რომ მეწყინება, მაშინ ტირი ხოლმე. ჩემი გაწყენინა. არავინ შვილო.
რაღაც განმიცადე, მაგრამ არა უშავს. კარგად ვარ, ჩემზე არ იტარდო. კარგი? დედა ისოზე დარტობ ხომ ასია? ღმერთო დაიფარე. გამოაჯამრთელე. ცოტა ხნით წავალ და მალე დავბრუნდები, კარგი? კარგი დედა, აღარ იტირო. დედა ისე დაბრუნდება. აი ნახავ. ზეჰერ, ამჯერად სად მიდიხარ? ჰადიესთან მივდივარ, საქმე მაქვს. მალე დავბრუნდები. ძალიან არ დააგვიანო. დაღამდება და სახლი არც გახსენდება. როგორც იქნა ისა ის შემოვიშორეთ და ახლა ჰადიეღა გვაკლდა. ამას უყურე როგორ დაემსგავსა. მივდივარ და გულს თქვენ დამტოვებ. 20 წლის მანძილზე შვილების მონატრებამ ტანჯავდა. მომავალშიც დავიტანჯები. თავარია თქვენ მყავდათ მშვიდად და ჩემ გამო პრობლემები არ შეგექმნათ. ძალიან მინდა რომ ბედნიერად იცხოვროთ. თქვენი ცხოვრების არავის უფლება არ მქონდა. ჩემი გამოჩენით დაგტანჯეთ. შენც ხომ დედა ხარ? ერთ დღეს აუცილებლად გაიგებ და მიხვდები. ეს ნაბიჯი რატომ გადავდგი? დრო ბრას გაგიქრობს. არ დაგავიწყდეს ზეჰერ. თქვენზე უარი არ მithქვამს. შვილებთან ერთად რომ მეცხოვრა 20 წელი ვიტანჯე. მეგონა როგორც კი გნახავდით ყველაფერი მწყობში ჩადგებოდა და ბედნიერად ვიცხოვრობდით, მაგრამ მე მივხვდი რომ ეს შეუძლებელი იყო. ბებია თქვენი ამის საშუალებას არ მომცემდა. ყველაფერს ავიტანდი, მაგრამ ჩემ გამო თქვენ დატანჯვას ვერ გავუძლებდი. ძალიან გთხოვ. არ გამიბრასდე ზეჰერ. არ მიმიტოვები ხართ. სიკვდილამდე მე მახსოვრებით. ჩემი ცხოვრების ყოველ წამს თქვენზე ფიქრსა და დარჩი გავატარა. Seni kalbime gizledim durdum. Senden asla vazgeçmedim. Hep bekledim durdum. Sensiz olmaz, kalp dayanmaz. Bu acı bir fırtına. Boyun eğmez sevdiceğim. Geçmez bu ასე როგორ მოგვექეცი დედა? ჩვენზე უარი როგორ თქვი? kalp dayanmaz. Bu acı bir fırtına. Boyun eğmez sevdiceğim. Geçmez bu hatıra. Gözlerindeki o tebessümü görmek için ben yıllarca beklerim. Seni kalbime gizledim durdum. Senden asla vazgeçmedim. Hep bekledim durdum. ყველაფერი კარგად იქნება დედა. ჩეჩინი და ეს მათ დაგიჯერებენ. ცოტა მოითმინე. მალე დიდი და ერთიანი ოჯახი გვექნება.
თურგუთ, სიმართლის თქმა მაშინვე მინდოდა. მაგრამ დედა შენს ხომ იცნობ. ამის საშუალება არ მომცა. არ მინდოდა თქვენს შორის დაძაბულობის მიზეზი გამხდარიყავი. ამიტომ გავჩომდი და სიმართლე დაგიმალე. შენთვის არასდროს არაფერი დამიმალავს თურგუთ. ამ დღეების მანძილზე ჩემი სიჩუმე მჭამდა. გთხოვ გამიგე. თურგუთ გემოდარები ასე ნუ იქცევი. ზურგს ნუ შემაქცევ. იყვირე მეჩხუბე ოღონდ რამე თქვი. ჩუმად ნუ ხარ. მესმის რომ ჩემზე ნაწყენი ხარ და ბრაზობ. მიზეზიც გაქვს. შეცდომა დავუშვი, მაგრამ ჩუმად ნუ ხარ თურგუთ. თქვი რამე. რა გითხრა ზუჰალ? რა გითხრა? დედა ჩემის საქციელს გამართლება აქვს, მაგრამ შენზე რა ვთქვა? შვენივრად იცი რომ ის საწყალი ქალი უდანაშაულოა. შვილებს როგორ დააშორე? სინდისმა არ შეგაწუხა? ვინ იცის რა ოინები მოუწყე? იმ ქალს როგორ მოეკეცით? არაფერში ვაში ვარ თურგუთ. ამ ამბავზე არაფერი ვიცოდი. დედა შენმა გაგზავნა და მოგვიანებით გავიგე. მინდოდა მეთქვა, მაგრამ ამიკრძალა. თურგუთთან ერთი სიტყვაც არ დაგწდესო. შემეშინდა. არ მინდოდა რომ გეჩხუბათ. ისე ნუ მიყურებ თითქოს რამე დამეშავებინოს. რა უნდა მექნა? დედა შენს დავპირისპირებოდი? მისთვის არ მომესმინა და სიმართლე მეთქვა, ჩინარი უდანაშაულოა მეთქი? თურგუთ, სხვა გზა არ მქონდა გამიგე? გთხოვ, თურგუთ. სიმართლეს ვერ გეტყვი თურგუთ. კუდრეთის დაკარგვა არ მინდოდა. ჩინარი თავიდან უნდა მომეშორებინა, სხვა გზა არ მქონდა. შვილო, კარგად ხარ? რა მოხდა? რა შეგემთხვა? რამით დახმარება თუ შემიძლია მითხარე. სამწუხაროდ ვერავინ დამეხმარება. დედა წავიდა. ღმერთმა მისი სული ნათელში ამყოფოს. ბიზიერებ შვილო. რომ მომკვდარიყო ბედს უფრო შევეგუებოდი. უფლის ნებას წინ ვერ აღუდგებოდი და გული ასე არ მეტკინებოდა. მიმეტოვა და წავიდა. ამ ტკივილს როგორ უნდა გავუძლო დედა? როგორ? საწყალი, რა ვუშველო? ისე ვიწვის. მერთო ჩემო. შეეწია ამ საბრალო გოგოს. დაეხმარე, გადაარჩინე. ისევ სისხლდენა დაეწყო. რა დროს კარზე კაკუნია? ადრია, შენ ხარ? მე ვარ. რა ხდება? ვინმე ელოდი? არა. აჰმედის საქმეზე გავგზავნე და მეგონა დაბრუნდა. ხორცის მოსატანად მივდიოდი და ვიფიქრე შევუვლი ერთად ყავას დავლევთ მეთქი. კარგად მოგიფიქრებია, მაგრამ დღეს ბევრი საქმე მაქვს. არ მიწყინო. სხვა დროს მესტუმრე. საქმეს რა გამოლევს? ხელს არ შეგიშლი, სადმე კუთხეში ჩამოვჯდები. რა ხდება, ზარიფე? სახლში არ მიშვებ? ჩემგან რამეს მალავ? არა, რას უნდა ვმალავდე? მოდი. მაგრამ იცოდე, რასაც ახლა ნახავ, არავის უთხრა. კარგი?
არსად წამოგცდეს. მოდი. ხომ მშვიდობა? ეს ქალი ვინაა? იმედია ჩინარი მოვიდა. ღმერთო ჯანმრთელი და უვნებელი დამანახე. სხვას არაფერს გთხოვ. სეჰერ? რა მოხდა? რა მოგივიდა? დედაზე ცუდი ამბავი შეიტყვე? შევიტყვე და შევიტყვე. დედამ მიგვატოვა და წავიდა. საკუთარ შვილებზე უარი თქვა. დარწმუნებული ვარ. რას ამბობ? დარწმუნებული როგორ ხარ? მოდი, სახლში შემოდი და ყველაფერი მომიყევი. მოდი. სეჰერ. საიდან იცი რომ დედა წავიდა? დარწმუნებული რატომ ხარ? ნამდვილად წავიდა დეიდა ჰადია. ეს წერილი დამიტოვა. გამომართვი. გამომშვიდობების ღირსადაც არ ჩამთვალა. ამ წერილით დაასრულა ყველაფერი. სიმართლეს ვერ უარყოფ. მიგვატოვა. ყველაფერი ნათელია. წაწყალი. რა უმანკო სახი აქვს. ვინ იცის ამ დღეში, რომელმა უგულომ ჩააგდო. დედამიწას ბევრი ბოროტი ადამიანი ამძიმებს. საბრალოს ესროლეს და სასიკვდილოდ გაძირეს. უფლის შიშიც კი არ აქვთ. ახლა რა მდგომარეობაშია? გადარჩენის შანსი აქვს? პირველად რომ ნახე ვიფიქრე, რომ ხელში ჩამოკვდებოდა, მაგრამ მადლობა ღმერთს ახლა სტაბილურადაა. იმედია გადარჩება. სისხლდანაც გაუჩერდა. რაც შემეძლო ყველაფერი ვიყოლე. რამით დახმარება ხომ არ შემიძლია? არ მოგერიდოს. დახმარების მსურველებს სანათესაოშიც მოვიძიებ. ხომ შევთანხმდით? ამ ამბავზე არავინ უნდა გაიგოს. დაველოდოთ საბრალო გოგო ჯერ გონს მოვიდეს და მერე მოვიფიქროთ როგორ მოვიქცეთ. თურგუთი ძალიან ბრაზობს. ახლა ხან წავიდა, მაგრამ არი დარდოთ შევირიგებ. ბრაზი რომ გადაუვლის. რაც მთავარია დაიჯერა რომ ჩინარი წავიდა. ეს უკვე კარგია. ასე სულელურად როგორ მოიქეცი? ის ფული უნდა დაგემალა. თავის საერთოდ არ გიმუშავებს რძალო. დამალოს ვაპირებდი, მაგრამ დრო ვერ მომნახე. საწოლის ქვეშ ამიტომ შევაცურე. ილოცე რომ თურგუთმა ამ საქმის გამოძიება არ დაიწყოს, თორემ სერიოზული პრობლემები შეგვექმნება. დალია შვილო, ძალას მოგცემს. მადლობა ღმერთს გონს მოდის. თვალები გაახლა. მიდი შვილო დალია. ეს წამალი გამოგაჯანმრთელებს. კარგად გახდები შვილო. ერთი კოვზი დალია. მიდი დაგეხმარება ჩემო ლამაზო დალია. არიტირო შვილო, არიტირო. ჩვენთან უსაფრთხოდ ხარ. ასე სასტიკად ვინ მოგექცა?
გითხარი და პოლიციას შევატყობინებთ. დაიჭერენ და პასუხს აგებინებენ. ჩვენი საბრალო გოგო. რაც მოხდა, ჩვენ ვერაფერ შევცვლით, შვილო. ბედის წერა ასეთი ყოფილა. შვილივით მიგიღე და შეგიყვარე. დღეიდან შეგიძლია დედად ჩამთვალო. მადლობა. მეტალ დედა ჩემიც შენსავით გულის ხმიერი ყოფილიყო. მომშვიდობა. ცუდი ამბავი შეიტყვეთ. ქალბატონ ჩინარს რამე მოუვიდა? დედამ ჩვენი მიტოვება გადაწყვიტა. და ამის სახსნა ერთი ფურცლით ინება. ეს წერილი დამიტოვა და წავიდა. თქვენი ბედნიერი ცხოვრებისთვის ასე ჯობია ომძარს. გახმოვანებულია მთავარ არხზე.